სკუბიდუ, მოჩვენებებით სავსე არდადეგები, დუბლირებულია ჯგუფი რევოისის მიერ. ყველას ბედნიერ შობას გისურვებთ. მენკლის სათამაშო მაღაზია გელით ისიამოვნეთ ყველაფრით, რაც ახალ წელს მოაქვს. ოჰო, ბატონო მენკლ, როგორც ჩანს, თქვენი საშობაო აღლუმით წარმატებულია. არა, შენ არ გესმის. შენ საერთოდ არაფერი არ გესმის. ბიძა ჩემის გამო ბოდიშკი ხდი. მისი ბიზნესიც სულ დღეშია და თუ საკმარი სათამაშოებს არ გაყიდის, მაღაზიას დაგაგავს. მას არ მიგვირს რომ ბუზღუნებს. საქმე უფრო ცუდადაა. ამ წელს რაღაც შეიცვალა. ველმა, დაფნი, აქეთ! გამბატე! ეი, მოდი ვიჩქაროთ რა სკუბ, ჩემს კურს ძალიან უნდა რომ დააგემონოს ეს საშობაო საჭმელები. შობა გემრიელია. გონი ჩემო მუცელმა ახლა მადლობა გადამიხადა. რაღაც ვეჭვება. შეყადე. სკუბიდუ, არა! გადაგარჩენ მეგობარო. აქეთ, შიგნით. უსაფრთხოა. კარები დაიჭირეს! რა? ეს რა იყო, ფებიან? რაღაც საჭიროები. არა, რაღაც ბოროტი. ბოროტი თოვლის ბაბუა. ეს აღლუმი ჩვენი ბოლო იმედი იყო. ასეთ სიტუაციაში მაღაზიის დახურვა და შობის ჩაშლა მოგვიწევს. მე ბიძა შემშევამოწმებ. ყველანი აქ დარჩით. უსაფრთხოდ იქნებით. უბრალოდ გარეთ არ გახვიდეთ. მალე დავბრუნდები და ყველაფერს გეტყვით. ჯიანდება. შობას ვერ ვითარ. ო, კარგი რა ძმაო, ეს არასწორია. შობა შენიერია. ხო, შობა მშვენიერია. მე მსახიობი ვარ და ვერ ვითან. ყოველ წელს იქ უნდა ვიყო და გაგიმებული ხალხსელი უნდა ვუქნიო. და თან ვიყვირო. ჰო. ძალიან მეზიზღება. საერთოდ წავედი აქედან. არა, მოიცადე. გარეთ არ გახვიდე. მე ძალიან ცნობილი ხმა ვარ. ნიშნულოვანი როლები მითამაშია. ჯიანდება, არა, თავიდან მომხდი. არა, ფრედი, ძალიან სახიფათოა. დაფნი მართალია. იმის გამო რომ ის რაღაც გარეთ არის. ვერსად ვერ წავალთ, სანამ მის ტიურობის საიდუმლოს არ ამოხსნით.
ხო, მაღაზიის დახურვის უფლებასაც არ მივცემთ. სწორედ ამიტომ ფებიანის ბიძას გავესაუბრებით. რომ დავფიქრდეთ, თოვლის ბაბუის თავდასხმისას მხოლოდ ის არ იყო იქ. რაც მისდამი ინტერესს ზრდის. ეს რა არის? გლოკენსპილის უკანა ნაწილი. ალბათ საათის კოშკში ვართ. უკაცრავად, ბატონო მენკл, რამოდენიმე კითხვა უნდა გაეთრიეთ. განწირულები ხართ, განწირულები მეთქი, გაეთრიეთ. ბიზა ჩემი უცნაურად იქცეოდა. ამიტომ მინდოდა გამეფრთხილებინეთ, რომ არ შეგეწუხებინათ. ზედმეტად უცნაურად. იმედია წასვლაზე არ ფიქრობთ, რადგან არ შეგიძლიათ. არავის შეუძლია. იმარსება მაგ გამოგვამწყდია და არც ტელეფონი იჭერს. ვერავინ გადაგვარჩენს. ასე რომ საკუთარ თავებზე იდარდეთ. მადლობა კლიტ. კლიტი ჩვენი დამლაგებელია. ის უსაფრთხოა, წესით. უნდა აღიარო ფებიან. ბიძა შენ სათამაშოების გაყიდვაზე მეტად სხვა რაღაცა წუხებს. ვიცი. ეს წყევლაა. ეს ვლადიმერ ჰარსტიკორია. გვინ არის? გონი დროა ვლადიმერ ჰარსტიკორზე ყველაფერი გიამბოთ და მის დაწყევლილ თოვლის ბაბუაზე. ის იყო უხეში მოხუცი, რომელიც ზიზღით აკვირდებოდა ამ ქალაქის ზრდას. მას ადამიანების ზულდა და მარტოობა უნდოდა. შემდეგ მისი კოშმარი ახდა. ბიძა ჩემო სათამაშოების მაღაზიის შენება დაიწყო. ეს ულამაზესი შენობა პირდაპირ სახლის წინ აშენდა. ამან ის ძალიან განარისხა. ლეგენდის თანახმად, ის სიძულვილად გადაიქცა. თოვლის ქარბუქი გარს შემოერტყა და ბოროტ სულოდ, ბოროტ თოვლის ბაბუთ გადაიქცა. და სწორედ ამ დღეს 20 წლის წინ გაუჩინარდა. გიგანტური საათი კი გაჩერდა და აღარასდროს ამუშავებულა. ახლა კი ვლადიმირი დაბრუნდა. მან ჩემი ბიძა ჰავროსი შეიპყრო. ეს ერთადერთი პასუხია. ბოროტი თოვლის ბაბუის წყევლა კი ბოლოს მოუღებს და გაანადგურებს ჩვენს მაღაზიას. კარგი მეგობრებო, მოემზადეთ. საიდუმლოს ამოხსნის დროა. ჰალსტოხი ერთი ვარ. ტერიტორია სუფთაა. ვიმეორებ არანაირი ბოროტი თოვლის ბაბუ არ ჩანს. ჩემი გესმის სათვალიანო. რედ, შენს გვერდით გავართ. ახლა შეიძლება წავიდე. ხო, მაქაურობა შევამოწმოთ. არა, სახლში წასვლა მეგულისყმე. მოდით სახლში წავიდეთ რა. მაქაურობა საშიშყინულის ქალაქს გავს. კარგი მეგობრებო, დავიყოთ და მტკიცებულება მოვძებნოთ. ისაა ჩვენ დაყოფას ვეწი დავდაგებით. ხო, საშუალებები ხდება, რომ წავიყოფით. არასდროს გისმენენ? ზოგჯერ მგონია იმიტომ გვემეგობრებიან, რომ უფრო ჭკვიანებად ვაჩენთ. და ნარჩენებს აღჭამთ. ნარჩენები. გეყოთ საჭმელზე საუბარი და ფარდული შეამოწმეთ. მე და დაფნი უკვე სხვენში ვართ. ღმერთო ჩემო, რაკეტები.
მიყვარს რაკეტები, შეიძლება დავიტოვო დაფნი, შეიძლება? არა, ფრედერიკ ჯოუნს, არ შეიძლება. ეს მტკიცებულება, მაგრამ ზუსტად არ ვიცი რისი. ვერცხლის იოდიდი? მაგას ღრუბლების გასაყინა და წვიმის გასაკეთებლად არ იყენებენ? ჰა? რა? აი, შეხედე სკუბ, მინიატურული ლიანტაგები. ის მოხუცი გავს ისეთ ტიპს, ვინც სათამაშო მატარებლით ითამაშებდა. საერთოდ არა. ვაი, რეგი, ეს ვახებ. მე სასწრაფო მონსტრი ვარ. მე საშიში მონსტრი ვარ. Zoinks! Kaikacis komedu! Kaikacis! საფოსტო ბარათი, თქვენ ვეღარას დროს მნახავთ. ჯინკისი. სათვალეები, ჩემი სათვალეების გარეშე ვერაფერს ხედავ. მე ჩვენა არაფერი დამენახა. ეი, თოვლის ბაბუ, ეს დაიჭირე. მან გასასვლელი გაყინა. ეს მხოლოდ ერთ გზას გვიტოვებს. ეს აგინდა? ორმაგი სარდინებით და ანანასით. თლად ეგრე არა. როგორმე ის მახეში უნდა გავაბათ. შეგი, სკუბი, თქვენ დაგვიცავით სანამ რამეს მოვიფიქრებთ. და უბრალოდ სკუბის იდეას რომ მივხვეთ. კარგი. ამ ლურჯ ქაღალდზე დაყრდნობით, მაღაზიის ქვაბის ოთახი საუკეთესო ადგილი იქნება მის მახეში გასაბმელად. ახლა კი იქ შესატყუებლად გზა უნდა მოძებნოთ. მაგრამ ეს გაცოფებულ ბიძაჩემს როგორ დააწყნარებს? ფებიან, შეიძლება ბიძა შენი საერთოდ არ იყოს გაცოფებული. ჩვენ გჯერა რომ აქ ბევრად რეალური რამ ხდება, ვიდრე სულები და მოჩვენებები. დროა კლით. ყველაფერი დაასრულე. შეხედე, მაგარი იდეაა, სკუბი. ბოროტი თოვლის ბაბუა აქ არ მოვა, რადგან იფიქრებს, რომ მთელი არმია გვყავს. კაუშერი, ბუსუსა ერთი ვარ, თოვლის ბაბუა შენობაში შემოვიდა. არი დარდო ბუსუსა, ჩვენ გეგმა გვაქვს. ისა, ბუსუსა ერთი ვარ. ჩამოდით რა უკვე. ხაფანგი მოამზადეთ, რო რამე აქავრობა სუფთაა. ეი, ბუსუსა ერთი ვარ. ჩამოდით. ეი, ეს ის სანტა კლაუსია.
აუ ძმაო, აქ რა საკეთებ? ნუ ეს სანტას სოფელია. თქვენ აქ უნდა იყოთ. გავიგე რომ მაღაზია საფრთხეშია. აუ ძმაო, თანაც როგორ საფრთხეში. ახლა მესმის. სკუბიდუ, გადი მაქედან. ჩქარა, შენი მეგობარი გადაარჩინე. ღმერთო ჩემო. აკეთ. ოინგს. დაგვეხმარეთ, ვინმე დაგვეხმარეთ. დაგვეხმარეთ. თუ მე შევძლებ გლოკენშპილის ამუშავებას, მაშინ ვიღაც შეგვამჩნევს. შეგი და სკუბი უნდა ვიპოვოთ. გონი შევაკეთე. გაიქეცი შეგი, გაიქეცი სკუბი. ისა, ბედნიერი შობო მეგობარო. შენც ასევე მეგობარო. გლოკენშპილის ხმა გავიგეთ. თქვენ ორმა თოვლის ბაბუა დაიჭირეთ. თლად მასეც არ არის. მაგრამ ახლოს ხარ. ახლა ვნახოთ რეალურად ვინ არის. ვიცოდი. მაღაზიის ბანკის ანგარიშიდან ფული გაქრა. ვერ პოულობდი და ძალიან ვღელავდი. ამდენი ხნის შემდგომ მხოლოდ დღეს აღმოვაჩინე, რომ თურმე ჩემი ძმისშვილი მპარავდა მაღაზიის ფულს. სწორედ მაგ დროს მითხრა, რომ პოლიციაში დამერეკა. აი ეგ რაღაც მხრივ ჩვენც ვიცოდით. ცოტა ხნის წინ შევძელით მაგის გარკვევა.
მაგალითად, შენ ვერცხლის იოდიდი და რაკეტები გამოიყენე, რომ ღრუბლები გაგეყინე და წვიმა შეგექმნა. და ანუ მან ასევე დისტანციური მართვის თოვლის კაცი გამოიყენა მინიატურულ მატარებლის რელსებზე. სწორედ ამიტომ იყო ფრედთან ერთად პირველი თავდასხმისას. და რა თქმა უნდა, შენი საშინელი ყინვა სწორედ თხევადი აზოტით შექმენი. ამასთან ერთად ყინულის ფორმების შეცვლაც კი შეგეძლო. შენ ჩემი ბიზნესის განადგურება და ჭკუიდან გადაყვანა გინდოდა. მართალი ხარ ბიძია. თუ შენ გაგაქრობდი მაღაზიას გავყიდი და ფულს ავიღებდი. უბრალოდ ყველაფერი ლეგენდა ვლადიმირს უნდა დაბრალებოდა. რომელიც შეიძლება ლეგენდა არ იყოს. ეს საფოსტო ბარათი ვიპოვე, რომელიც ვლადიმირმა თავის დაქირავებულ მუშაკს გამოუგზავნა. ის ნამდვილად სანაპიროზე გაუჩინარდა. ხო, მაინც გადაურჩებოდი ყველაფერს, რომ არა თქვენ, ვითომ დეტექტივებო, თქვენი შეშლილი ძაღლით. ერთი კითხვა გადარჩა. თქვენ ორმა გლოკენშპილი როგორ აამუშავეთ? წლებია გაფუჭებული იყო. ჩვენ არა, ის სანტამა ამუშავა. მას გულისხმობ? გეუბნებით თოვლის ბაბუა იყო მეთქი. და ახლა ამ სანაგვიდან ამომიყვანეთ. მე მსახიობი ვარ. ეს გაბრაზებული კაცი არ იყო სანტა. ჰო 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 ჰო. არ ვიცი, მადლობა რით გადაგიხადოთ. თქვენ მე და ჩემი სათამაშოების მაღაზია გადაგვარჩინეთ. ერთია მომღიმარ სახეებს შეხედეთ. ეს ყოველივე სულ მინდოდა. უნდა გითხრათ ბატონო მენკლ, თქვენი მაღაზია ძალიან გვიყვარს. მაგრამ თქვენი სანტა უფრო მეტად. აი ასე პატარა მეგობარო. ახლა კი სანტას უთხარი ყველაფერი რაც საშობაოდ გინდა. შობას გილოსავთ. და სკუპი დუპი დუ. დასასრული ფილმი დუბლირებულია ჯგუფი რევოისის მიერ. ახმოვანებდნენ გიორგი ოდიშელიძე, ვახტანგ ბერიაშვილი, გივი ასანიძე, გიორგი ქარქუსაშვილი, სანდრო გუგუჩია, ლუკა ყანჩაველი, გიორგი თამაზაშვილი, ნიკა ლაცაბიძე, თიკუნა კობაიძე და კესო სათურნიშვილი. თარგმანი მოამზადა ნოდო ახალაძემ. გილოცავთ ყველას დამდეგ შობა ახალ წელს, გისურვებს ჯანმრთელობას და ბედნიერებას.